დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვართ რეალისტურ Minecraft-ში. ნუ ძალიანაც რეალისტური არ არის, მაგრამ მაინც კაია. სანამ ვიდეოს ყურებას გაგრძელებდეთ, აღწერაში იქნება ჩემი ახალი არხის ლინკი, რომელიც ახლახან შევქმნელი და მან დაიდება უამრავი ჩელენჯები და ვლოგები და ბევრი საინტერესო რამ. ამიტომ გამომიწერეთ. დავიწყეთ და აგერ ხალხო, როგორც ხედავთ, პირველი ხა ხე შემოგჭა ხელში, აი ესეთი არის ჩვენი ხე, ესე გამოიყურება და მოდი დავიწყოთ ჩვენ ამასობაში ხის მომტვრევით. და შიგნიდან აი ესე ჩანს ჩვენი ხე, აგერ ხედავთ ეხლა აგერ როგორც დევს რაღაცა, ბარემ აქ დავდგავ და უფრო კარგად რო დაინახოთ, აი ესეთი არის და იმედია მოგწონთ. ამასობაში დავიმზადოთ crafting table-ი და ესე ძალიან განსხვავებულია, აგერ ესე გამოიყურება ჩვენი crafting table-ი, აგერ რაღაცა პლოსკო აქვს და რაღაცეები და დავიმზადოთ ჩვენივე სასურველი ნივთები. ეს არის წერაქვი და ნაჯახი. მაგრამ მგონი ეხლა ნაჯახის დამზადება მომიწევს პირველი. და ოპა, რა ძერსკად ჩანს ჩვენი ნაჯახი, აი შეხედეთ ხალხო, ჩვენი wooden axe-ი მართლა რეალურს გავს, პროსტა პიქსელებია და რაღაცები და ეს თამაში კი არ და ეს ტექსტურები მაგონებს, აი survival craft-ი რო იყო რა ადრე თამაში, მაგ თამაშს მაგონებს ძალიან. ეხა გავიკეთოთ ჩვენ PKX-ი წერაქვი და ესეც რეალისტურია რა. ძალიან კაი არის, ესეც იმენად წვეტიან, თან ხისაა. არ ეტყობა რა ხი, არ ეტყობა რომ ხისაა, უფრო რაღაც ქვის ან რაღაცის გავს. კიდე ეს ბუჩქები რაღაცას მაგონებს და ნეტავ რას მაგონებს. არ დავიცი რასაც მაგონებს. აგერ წყალი გამჭვირვალე არის, ძალიან რეალისტური არ არის, მაგრამ მაინც კარგი არის და აგერ დააკვირდით ტოტებისავით აგდია რა, პროსტო დიზაინისთვის და აგერ ფოთოლიც არის. დიზაინი კაი აქვთ რა. პროსტა წყალი გამჭვირვალე როა, ეგეც კაია, მაგრამ ძალიან რეალისტური არ არის. პროსტა კაი ის არის, გამჭვირვალე რო არის, გემს ადვილად დაინახავ ან რამეს რა წყალქვეშ და ეგ არის კაი. აგეთ ეს დიდი ალბათობით დირთ ბლოკი უნდა იყოს და ვაიმე ეს რა არის? ძმა ტექსტურები კარგად არ არის ჩამოტვირთული, ბაგი არის. კი, ნაღდად დირთ ბლოკია. და ბაგები აქვს როგორც ჩანს ამ ტექსტურებს, დაჟე აი ამ ყვავილებში პლანის რაღაცეებს რო გავს, ეგეც ისაა რა. მაგაშიდაც ბაგებია რაღაც. A few moments later. ოპა, ეს რანაირი ცხვრის ხორცია, აი, იმენა ნამდვილს გავს. აი, გადავაგდებ, აგე დააკვირდით, იმენა ნაღდს გავს. აგი აქეთ შეხედეთ, აგე ქვიშა და ხავსები კარგად არის ერთად შერწყმული, აგე ბარემ მოვტეხოთ და ვნახოთ. იქ ამყვება არა. დააცალცალკა და ისევ შეერთდა. ძალიან კაია, იმენა ტექსტურები კაია, მაგრამ ცოტა ბაგები აქვს ამ მაინც. ნახეთ ეს ქათამი რანაირია ჩემი. და ხორცი რანაირი დაგვიგდო. გაყინული ქათამი იმენა. აი ცხრისნაირია, ოღონდ ქათმისაა რა. აგერ ქვალები ბარემ მოვტეხოთ, დაგვჭირდება და თორჩები გავიკეთოთ და ვნახოთ თორჩი როგორ იქნება. გავიკეთოთ ეხლა თორჩი და ისეც რეალისტური იქნება დიდი ალბათობით. ო, რა მაგარია. აი შეხედეთ, თან ესე ანათებს. აუ, რა მაგარია, თან ანიმაციაც აქვს, ჩემი კაი. მაგარია, იმენა თორჩს მართლა გავს. პრობა მაგარი. ჩავიდით ამასობაში cave-ში, მაინინგი, რაღაც დაგვჭირდება რკინები და დაიმონდები და გოლდები აუცილებლად. ამასობაში აქ დაირონები ვიპოვეთ, რაც ძალიან კარგი არის. იმენა დაგვჭირდება და დაგვჭირდება, ორი ცალი მოვტეხე ჯერჯერობით. მაგრამ კიდე იქნება ბლომად. ამასობაში ღუმელი დავკრაფტოთ და გამოვწვათ ჩვენი რკინები. მგონი მზად იქნება ჩვენი და ეგ ეგა, ოპა, რა მაგარია, იმენა გაპრიალებული რკინის ზოდია თუ აირონ აინგოთი. ყველა ნეტავ დაიმონდებიც და გოლდებიც ესეთი იქნება, ანუ დიდი ალბათობით კი. ნაის. აუ, ჩემი ზომბია რანაირი. შეხედეთ ხალხო, პროსტა დააკვირდით, ზომბები ძალიან შეცვლილები არიან და ეს დაიმონდია? არა, არ არის. ხავსები ყოფილა და შეხედეთ, იმენა რანაირები არიან ეს ზომბები. ახურები. ძლივს, იმენა რამდენი იყო ძმა, ერთი 7 ცალი დაჟე შეიძლება მეტი იყვნენ და არ ყოფილა დაიმონდები. მართალი ვთქვი, ხავსები იყო და რამდენი მობი არის იქეთა მხარეს, შეიძლება დარხეული მქონდეს მაგარი. აგერ ჩვენი რედსტოუნები მოვტეხოთ, დიდად არ დაგვჭირდება, მაგრამ მაინც მოვტეხოთ. კოლექციაში ვქონდეს. აი შეხედეთ კრიპერს, რანაირი სახე აქვს იმენა. მაგარი სახე აქვს რა, სმაილიკის სახე ქონდა. აქეთ მხარე ჩვენი გოლდები იყო ლამაზი იყო, ჩვენი გოლდები, ვაიმე. ეს რაღაცა ცუდი მომივიდა, რომელიც არ მაწყობს და ამოვთხაროთ. აუ და გოლდით ესეთი აგერ იგერ მიწევს, რაღაცა ბეიჯი რო გამეხსნა და კაია, მაინც. მე კაი მონიკაი ენდერმენს შეხედეთ, ვაიმე. აუ ეს დაიმონდი რატომ გონია? პროსტა დააკვირდით ენდერმენს ჩემი. რა მაგარი ვიღაცაა. ვაიმე. არ დამინახო, სწორედ დარხეულ. ვაი, პატარა ჭინკები, ვაიმე. გავიქეცი დროზე. იმედია ვერ მომწვდებიან ეს ახურები, ეს პატარა ჭინკები. ფუჰ. გადავრჩი მგონი, დავაი ენდერმენს შევხედოთ თვალებში. ოუ, და ჩემი კაი რა სახე აქვს. გამოვარდა. რა და ვაიმე.